ინტელექტუალური თამაშების რასადროდის გაზაფხული სეზონი დღეიდან დაიწყო. ბორჯომის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების 20 გუნდი დღეს ერთმანეთს შეეჯიბრა. თითოეული მათგანის მიზანია მოიპოვოს მოაზროვნე გუნდის ტიტული. მთლიანობაში დაისვა 20 შეკითხვა. ჩვენ წაღვერის საჯარო სკოლიდან ვართ, შემართებით, რა თქმა უნდა, შემართებით ვართ, იმიტომ რომ წესკოლას ვამთავრებ და ძალიან მონდომებულები ვართ, რომ ბუდავდავართ სკოლაში. და სხვა რამდენი სწორი პასუხი გვაქვს, დავტოვეთ საიდუმლოდ, ჯერ ვერ გეტყვით. რაო, მთელი შემართებით ვიბრძვით იმისთვის, რომ ბუმა ვიპოვოთ. ტადრის საჯარო სკოლის გუნდი ვართ, 10 კლასელები. შემართება ძალიან კარგი გვაქვს, ვინაიდან სკოლაშიც მიდის ხოლმე, ტარდება ხოლმე ხშირად თამაშები და ყოველთვის აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას და ველით რომ გავიმარჯვოთ. გაზაფხულის სეზონის თამაშებში მონაწილეობას 44 გუნდი მიიღებს. თითოეულ ჯგუფში 19-12 კლასების მოსწავლეები არიან. წინა სეზონის მოაზროვნე გუნდის წოდება მიიღო და გარდამავალი ბუს ქანდაკების მფლობელი გახდა ტაძრისის საჯარო სკოლა. თვის ბოლოს გამოვლინდება ახალი გამარჯვებული გუნდი. გარდამავალი ბუ შეიძლება გახდეს ნებისმიერი იმ გუნდის, რომელიც სხვაზე უკეთესად ითამაშებს და დააგროვებს სხვაზე მეტ შედეგს. ინტელექტ კლუბის პარტნიორია, უკვე მეორე წელია პარტნიორია კომპანია Mercy Corps, რომლის საშუალებითაც წინა წელს 16000 ლარის ღირებულების ინვენტარი შევიძინეთ, როგორც არის კომპიუტერული ტექნიკა, ავეჯი, გახმოვანების აპარატურა და ასე შემდეგ, რაც ძალიან წაადგა თამაშების ხარისხს და დარწმუნებული ვარ ჩვენი პარტნიორობა მომავალშიც გაგრძელდება. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ სწორედ Mercy Corps-ის ინიციატივით დაარსდა მოაზროვნე მოთამაშისთვის განკუთვნილი გარდამავალი ბუს ქანდაკება. დღის ბოლოს საუკეთესო შედეგის მქონე 10 გუნდი შემდეგ ეტაპზე გადავიდა. მომდევნო თამაში მომავალ კვირაში გაიმართება. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის საბიბლიოთეკო გაერთიანებისა და ინტელექტ კლუბის მიერ უკვე მრავალი წელია ბორჯომში ინტელექტუალური თამაში რა სად როდის ტარდება.